ზოგადად ალბათ პირველი ნიშნები, ესე ვთქვათ, ასაკობრივი დისბალანსის, სადღაც 40-45 წლის ასაკში ალბათ გამოჩნდება ხოლმე. მაგრამ ნუ ასაკთან ერთად ეს პრობლემები ნელა-ნელა უფრო და უფრო წინა პლანზე მოდის. აი ამ შემთხვევაში განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია პირველადი ჯანდაცვის რგოლის ფუნქცია. იმიტომ რომ ადამიანი პირველივე პრობლემის გამო მიდის პირველადი ჯანდაცვის რგოლში, მიდის ექიმთან. ჩვენი მოვალეობა ექიმების ვალი ამ შემთხვევაში არის რომ აი ამ ქრონიკული დაავადებების პროდრომი, ანუ უვერჭურა შევამჩნიოთ და მის წინამორბედი ნიშნები გამოვყვეთოთ, დავალაგოთ, სწორი მიმართულება მივცეთ და ვასწავლოთ ადამიანს ლამაზად დაბერდეს, დაბერდეს პრობლემების გარეშე, დაბერდეს მინიმალური დაავადებით, ისე რომ მას აი ზუსტად ტკბილი სიბერე კონდეს საბოლოოდ და აი ამ ტკბილი სიბერით მიიღოს სრული სიამოვნება.